ვიზას და მასტერკარდს ასობით მილიონი საკომისიო აქვთ ქვეყნიდან გატანილი, განაცხადა დღეს უცნების დეპუტატმა თურნავამ. ეს მესიჯი რას უნდა ნიშნავდეს, თუ არა იმას, რომ რეალურად გვემუქრება SWIFT-დან გათიშვის საფრთხე და დაიწყეს ნიადაგის მომზადება, ანუ იმ გადახდის სისტემების დემონიზირება, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ საზღვარგარეთ ვისარგებლოთ გადახდის სისტემებით. რა ალტერნატივაც არ უნდა მოძებნოთ, ეს არ დაგეხმარებათ საერთაშორისო გადახდებში. და ეს ძალიან დიდ საფრთხეს შეუქმნის ბიზნესს და ზოგადად ნებისმიერ ტრანზაქციას, რომელიც საზღვარგარეთ იქნება დაკავშირებული. ასე რომ დემონიზირება, ისევ როგორც ხდებოდა ბანკის პროცენტების, ფასების, ხელფასების, არ ვიცი, ყველაფრის და ხალხი უტევდა კონკრეტულ ფირმებს, ეს არის არასწორი. იმიტომ რომ პროცენტებსაც, ხელფასებსაც, მინიმალურ ხელფასს გულისხმობ, ფასებსაც მაღაზიებში, პენსიებს, დაზღვევას უნდა აკონტროლებდეს და არეგულირებდეს სახელმწიფო. მთავრობის პირდაპირი დავალებაა ეს. არც ერთი შეტევა კერძო კომპანიაზე არ მოგიტანთ მაგ შედეგს, რაც უნდა გააკონტროლოს სახელმწიფო. მაგრამ როცა ამას ვერ ახერხებს, ან არ ახერხებს პირადი ინტერესის გამო, შემდეგ ხდება დემონიზირება.